დავიწყოთ ახლა ჩვენი ტრენინგი ტრადიციული ხმელთაშუა ეს შაბლონი, რომელიც მოგვაწოდა კომპანიის ერთ-ერთი მართველობითი საბჭოს წევრმა ფრანცისკო სოლარმა, მისი რეკომენდაციით მუშაობს ძალიან დიდი ქვეყნები ასეთი ტრენინგების შედეგებით, მუშაობს როგორც არის მაგალითად ვიეტნამი, ინდონეზია, ნიგერია, ევროპის სხვადასხვა დიდი ქვეყნები და სლოვაკია და ასე შემდეგ, და არის უდიდესი შედეგები აქვს, მინდა გითხრათ. ამ დროს აქ არის მოცემულობა ძალიან მარტივად. უბრალოდ ერთი და იგივე სისტემატიურად გამეორებით პარტნიორებთან ამას სწავლობს აბსოლუტურად ყველა და ძალიან უმარტივდება შემდეგ ამ ნაბიჯების გადადგმა. აი ამ მარტივი ნაბიჯების გადადგმა, რომელსაც აი ასე ქვია პირდაპირ მარტივი ნაბიჯები წარმატებისაკენ, ხო? რა არის ეს მარტივი ნაბიჯები, მოდით ამაზე ვისაუბროთ. Ну, პირველ რიგში, ეს მოწოდებულია ეს სატრენინგო მასალა მხოლოდ პარტნიორებისათვის, პარტნიორი, რომელიც აწერს რეფერალურ პროგრამას ხელს და მას აქვს გადაწყვეტილი, რომ ჩვენთან ერთად ითანამშრომლოს. იმიტომ რომ არის რაღაცა ნაწილი, რომელიც მხოლოდ ინვესტორებისათვის არის საჭირო, რომ ინვესტორმა იცოდეს და თუ რეფერალურ პროგრამას ინვესტორი არ აქვს მნიშვნელობა, ის მსხვილი ინვესტორია, წვრილი თუ ასე შემდეგ, თუ ინვესტორი ამ რეფერალურ პროგრამას ხელს არ აწერს, რა ქონდა ეს სწავლა, ეს ცოდნა, ეს ტრენინგები მას არ ეძლევა. თუმცა YouTube-ის არხზე არის სხვადასხვა ენაზე მოცემული მეგობრებო საპრეზენტაციო მასალებიც და რომელიც წარდება სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა ენაზე, ასევე სატრენინგო მასალებიც, რომელსაც შეიძლება ხელი რომ დააჭიროს აკრიფოს კომპანია და ვებინარი, სრულიად გარეშე ადამიანმაც ნახოს ჩვენი მასალა, როგორ მუშაობთ ჩვენ. ასე რომ ასე ვალდებულებები არანაირი არ აქვს კომპანიას. გასაგებია, რომ ჩვენ ამ პლატფორმაზე იმიტომ შემოდიან პარტნიორად კლიენტებად, ასე ვთქვათ, ადამიანები და ყიდულობენ საქციო პაკეტებს, იმიტომ რომ მათ გააზრებულად მათ ამის სურვილი გაუჩნდათ, მაგრამ ის რომ კომპანიამ დაავალდებულოს ვინმე თანამშრომლობაზე, ასეთი ვალდებულებები არავის არ აქვს, მეგობრებო. ადამიანი არჩევანში აბსოლუტურად თავისუფალია და ყველაზე ლოიალური მარკეტინგი, ლოიალური დამოკიდებულება თანამშრომლებთან, პარტნიორებთან, აქციონერებთან და ასე შემდეგ აქვს ჩვენს მართველობის საბჭოს, რომელსაც მე ძალიან ვაფასებ. არაჩვეულებრივი გუნდია, განათლებული, სხვადასხვა თანამდებობრივი სტატუსებიდან მოსული გუნდი, რომელსაც აქვს უდიდესი გამოცდილება მართოს არაჩვეულებრივი ერთ-ერთი დეპარტამენტი ანატოლი უნიცკის გუნდის, რომელსაც ქვია Skywork Community, ხო? რა შეეხება სამუშაო პროცესს, მეგობრებო, იმისათვის რომ ქონდეს ადამიანს შემოსავალი კომპანიაში, აი ამ სააქციო პაკეტების გაყიდვებიდან გამომდინარე არსებობს რამდენიმე მეთოდი კონდეს შემოსავალი, ხო? არის ასე ქაოტურად შეიძლება იმუშაოს ადამიანმა, ну ასე ძახიან ქაოტურად მუშაობას, რომ შეესთავაზოს თავისივე გადადგმული ნაბიჯი, მოუყვეს სხვას, შეესთავაზოს სააქციო პაკეტი ვინმეს და მან მიიღოს 15% ანაზღაურება, რომელიც მარკეტინგით ეძლევა. მაგრამ არსებობს პროფესიონალური მიდგომაც, მაგალითად სპეციალურად შექმნათ ისეთი ორგანიზაცია, რომელიც მოგზერს უფრო მეტ პროცენტულ ანაზღაურებას, ვიდრე შეიძლება უბრალოდ რეკომენდაციებმა მოგვიტანოს. და თუ კი მაინც ვაკეთებთ რეკომენდაციებს, მოდით და პროფესიულად მიუდგეთ ამ ნაწილს, ხო? მაგალითად პროფესიული მიდგომა ის არის, რომ თქვათ მოზიდული ინვესტიციებისათვის კანდიდატები, კლიენტების რეგისტრაცია მოახდინოთ, მაგალითად პირველ ხაზში რომ იყოს უფრო მსუკა შემოსავალი და ასევე მათთან შევქმნათ გუნდები. არსებობს ორი მეთოდი, ესე იგი სისტემა, რომელიც იძლევა ძალიან ღრმა დუბლიცირებულ სისტემას, სიღრმე ნიშნავს, რომ გაქვს გარანტიები მომავალი შემოსავლებისათვის, და ასევე არის პირველ ნაწილში დარეგისტრირებული ადამიანების გუნდი, თქვენი საყრდენი ადამიანები, რომლებიც ასევე თქვენს მუშაობას გაიმეორებენ, დუბლიცირებას გააკეთებენ ამ ყველაფერსას და გააგრძელებენ აი ამ ორგანიზაციაში განვითარებას. ორივე ამას თქვათ ასეთი ტერმინოლოგიით შეიძლება დავარქვათ სიღრმე და სიგანე, ორივე მხრივ არის საჭირო სისტემის განვითარება, თუ გინდათ დიდი შემოსავალი. თუმცა მოდით
რომ არ გავართულოთ ყველაფერი, ძალიან მარტივ ნაბიჯებზე გადავიდეთ, ხო? მაგალითად, როგორ შევქნათ სისტემა? რა არის სისტემა? სისტემა არის, მეგობრებო, ორგანიზაცია, სადაც არის ორგანიზებულად, სისტემატიურად დაგეგმილი სამუშაო პროცესი, რომელსაც ასრულებენ თანამშრომლები და სწორედ ამაში იღებენ ანაზღაურებას. ჩვეულებრივი ორგანიზაცია წარმოიდგინეთ, აი მაგალითად დაქირავებული ხართ რომელიმე ორგანიზაციაში თანამშრომლად, აქვს ამ ორგანიზაციას სათაო ოფისში მართველობითი საბჭო, მაგალითად საკადრო განყოფილება, ადამიანების რესურსები, გაყიდვების განყოფილება, მენეჯერები და ასე შემდეგ. აბსოლუტურად იგივე არის ორგანიზაცია, რომელიც უნდა შეიქმნას Skyward Community-ში, თუ კი თქვენ გინდათ შექმნათ საკუთარი ბიზნესი, კონდეთ კარგი შემოსავალი, სტაბილური, გრძელვადიანი და გარდა ამისა ქმნიდეთ საკუთარ კაპიტალს, ინვესტიციებს, სწორედ ამ ფაზის კავალდებში, რომელიც არის შეუდარებელი, მინდა გითხრათ, შეუდარებელი ინვესტიციებია ყველა დანარჩენი შეთავაზებებზე, რაც შეიძლება დღეს არსებობდეს, ავიღოთ თუნდაც მხოლოდ ეს ერთი ინდუსტრია, რომელსაც ქვია ტრანსპორტის ინდუსტრია. ტრანსპორტის ინდუსტრია მსოფლიო ბაზარზე კონკურენტი, როგორც ასეთი, ჩვენ ზუსტად ასეთ ტექნოლოგიებში, სიმებიანი ტრანსპორტის ტექნოლოგიებში მინდა გითხრათ, რომ ფაქტიურად არ ყავს ანატოლი უნიცკის, თუმცა განვითარებული მსოფლიო დღეს ახალი ტექნოლოგიებით ძალიან დიდ კონკურენციას ქმნის, რა თქმა უნდა, და ეს არის ძალიან კარგი. უკონკურენტო გარემოში ფასიც არ აქვს იმ სიახლეებზე მუშაობას, რაზედაც ანატოლი უნიცკი მუშაობს, ხო, რა თქმა უნდა, ეს საჭირო და აუცილებელია მითქმეტეს ბიზნესისათვის. კარგი. მოკლედ, პირველი ნაბიჯები, მეგობრებო, რომელსაც ქვია დაპატიჟება, ეს არის ძალიან ელემენტარული სიტყვა, მარტივი, რასაც ყოველდღე ვაკეთებთ, შეიძლება ელემენტარულად ადამიანს დაურეკო და დაპატიჟო ყავაზე, კაფეში, იმიტომ რომ მოგენატრათ მეგობარი. ეს არის ზუსტად ეს დაპატიჟება, სხვა არაფერი. და დაპატიჟებული ადამიანი, როდესაც მოვა კაფეში ყავაზე, თქვათ, მე გიმარტივებთ ახლა უტრერებას ვაკეთებ, რომ ეს თქვათ, რომ არ იყოს ბიზნეს დაპატიჟება სერიოზული და ასე შემდეგ. ყველა ვაკეთებთ ამას ყოველდღიურად. შეგვიძლია მეგობარი, თანამშრომელი, ახლობელი, ვინმე ნაცნობი ყავაზე დაბადეთ, ან ლანსზე დაბადეთ სადმე და ესა უბრალოდ რაღაც თემაზე. და თუ კი დღეს ჩვენ ეს შეხვედრა ძალიან ლამაზი, საინტერესო, ყველასთვის მოთხოვნა თემაზე შეიძლება შედგეს, ეს ადამიანი წავა თქვენგან ამ შეხვედრიდან და იტყვის, რომ რა საინტერესო პიროვნებასთან ბიჯეთი ის 1 საათი ყავაზე. ნამდვილად საინტერესო, იმიტომ რომ თქვენ ისაუბრებთ იქ, ვთქვათ, ეკოლოგიაზე, ლამაზ მომავალზე, ჩვენი შვილების მომავალზე, ჯანმრთელობაზე, ხო, ახალ ტექნოლოგიებზე, რომლის შესახებაც ძალიან ბევრმა ჯერ კიდევ არ იცის, ხო, ამის შესახებ და შეიძლება იყოს ერთ-ერთი პირველი თელ თქვენს ნაცნობებში და გარემოცვაში, რომელიც აი ამ თემაზე დაიწყებს საუბარს და ჩემთვის მაგალითად ხშირად უთქვათ კიდევაც, საიდან მოგაქვს ამდენი სიახლე, როგორ მოხდი ასეთ ტექნოლოგიებში, როგორ მოხდი ასეთ უნიკალურ ადგილას, ასეთ კომპანიაში როგორ მოხდი, ვინ მიგასწავლა, საიდან გაიგე, რომ ეს ტექნოლოგიები და სატრანსპორტო ახალი სისტემები არსებობს. ხალხს უკვირს, საიდან მოვდივართ ჩვენ, როგორ მოხდით ამ გარემოში და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს ისეთი სიახლე და ისეთი საინტერესოა, რომ ფაქტი არის, რომ ადამიანებს ნამდვილად უკვირს და ძალიან საინტერესო ხდებით თქვენ მისთვის. აი მოდით აქედან დავიწყოთ. თუ კი თქვენ ეს თემა მოგმატებთ იმის და უფრო მეტ საინტერესოს გახდით თქვენი მეგობრის თუ ნაცნობის თვალში, ნუ თუ არ ღირს, რომ ამ თემაზე ვილაპარაკოთ, რა თქმა უნდა ღირს. რა თქმა უნდა ღირს. ცოტა კომპეტენტურები რომ ვიყოთ, ან თუნდაც მხოლოდ ის ვისაუბროთ, ჩვენ რა ნაბიჯებიც გადავადგით, ეს უკვე ნიშნავს, რომ თქვენ პრეზენტაციას ატარებთ წინ. ეს უკვე ნიშნავს, რომ თქვენ დაპატიჟება გააკეთეთ. თუმცა იმ ადამიანს, ყავაზე რომ მეპატიჟებით, შეგვიძლია სულ არ უთხრათ, რომ ჩვენ რომ ყავაზე დავჯდებით, მე შენ ამ თემაზე უნდა გელაპარაკოთ. ეხლა მე თქვენ გესაუბრებით ძალიან მარტივ საუბარზე, რა შემთხვევაში თქვენ ადამიანს დააინტერესებთ ამ თემაზე. ამ თემით დააინტერესებთ. მაგრამ არის მაგალითად, როდესაც ჩვენ ვმუშაობთ უკვე ოფისში ოფიციალურად და გვაქვს დაგეგმილი ყოველდღიური შეხვედრები, ამ დაგეგმილ შეხვედრებისთვის რა თქმა უნდა ვერ დავიწყებ ყავაზე დაპატიჟებას და ასე ვთქვათ, დროს ვერ დავკარგავთ. ამ შემთხვევაში ეს ყველაზე მარტივი ვარიანტი გიყარით პირველი, ჩვენ ოფიციალურად შეგვიძლია დაგეგმილი რამდენიმე ზარი განახორციელოთ დღეში
და ყოველი მეორე დღისთვის 3-4 შეხვედრაზე დავაკეთოთ მოლაპარაკება. 3-4 შეხვედრაზე მინიმუმ დღეში ამის გაკეთება შეგვიძლია, ხო? ყოველ შემთხვევაში ამ ჩვენს ტრენინგზე გათვალისწინებული არის ის, რომ რა არის მარტივი ნაბიჯები, რომელიც წარმატებისკენ მიგვიყვანს და მოდით ასეთ მარტივ ნაბიჯებზე ვისაუბროთ, ხო? პირველ ეტაპზე ასე შეიძლება და როდესაც უკვე თქვენ დაგეგმავთ, თქვენ ბიზნეს გეგმას გააკეთებთ და დაგეგმავთ რა შედეგამდე გინდათ მიქვიდეთ, რა მიზანს დაისახავთ, ამ მიზნისათვის რა სამუშაოა ჩასატარებელი, აი უკვე ასე ვთქვათ, ოფიციალურად თუ კი დავიწყებთ ამ საქმეზე მუშაობას, რა თქმა უნდა 10-ჯერ და 100-ჯერ მეტი შედეგი გექნებათ და ამის გაკეთებით, აი ამისკენ რომ წავიდეთ, ელემენტარული გავიაროთ, ხო? ესე იგი, დაბადეჯებით შემდეგ, მეგობრებო, შეიძლება ადამიანმა მოისმინოს პრეზენტაცია, შეიძლება უბრალოდ ყავაზე დაბადეჯოთ, შეიძლება ოფიციალური დაბადეჯება გაუკეთოთ და უთხრათ, რომ ახალი სატრანსპორტო სისტემების ტექნოლოგიებთან მაქვს შეხება ვარამ პროექტში, არის ძალიან პერსპექტიული და შემოსავლიანი და მე მინდა შენ ჩაგაყენო საქმის ხუში და ამ თემასთან დაკავშირებით უნდა შეხვდე, ეს არის უკვე ოფიციალურად შეთავაზო ადამიანს, რა თემასთან დაკავშირებით შეხვდებით. ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ეს ადამიანი აბსოლუტურად გააზრებული მოდის და გისმენს. იმიტომ მოდის, რომ მას ზუსტად ეს წინადადება, ამ წინადადება დაინტერესა, რომ ეს არის ახალი ტექნოლოგიები, ინოვაციები, რომ არის საინტერესო წინადადებები, რომ თქვენ ხართ იქ და მინდა რომ ჩაგაყენოთ საქმის ხუში, რა შედავაზებები აქვს დღეს აი ამ კომპანიას. და იმან უკვე ეს გაიაზრა და ნამდვილად იმიტომ მოვიდა, რომ თქვენ მოგისმინოთ. რა თქმა უნდა, ესეთი შეხვედრა ნევრად უფრო ნაყოფიერი იქნება, ბევრად უფრო იქნება მიზნისკენ მიმავალი და თუ კი პირველ შეხვედრაზე თქვენ ატარებთ 15-20-ფუთიან პრეზენტაციას, მოკლეს ძალიან და საქმიანი შეხვედრაა და იმის იქეთ არ საუბრობ სხვა რაიმე გარეშე თემებზე და ეუბნებით, რომ მე თქვენ ახლა იმიტომ შეგვდეთ, რომ 15-20 წუთი ვისაუბროთ და არ თქვენ წაგართვა ზედმეტი დრო, ჩვენ ამაზე გავისაუბრებთ, მოგცემთ სათანადო მასალებს, თქვენ ამ მასალებს გაეცნობთ და შემდეგ ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით. აი ეს არის სულთა საქმიანი შეხვედრა, შეიძლება 20 წუთი თამოიწოთ, შეიძლება 1 საათი დაგჭირდეთ. ამიტომ თუ მაგალითად ადამიანი დიდი ხანია არ გინახავთ, ან კარგად არ იცნობთ და შეიძლება იყოს რეკომენდაციაც, გასაცნობად მაინც არის საჭირო 5-10 წუთი, რომ ადამიანს ასე ვთქვათ, ყურადღება გამოიჩინოთ ადამიანის მიმართ და გააჩნიათ კიდევ სად არის ეს ადამიანი მოსული. თუ არის მოსული თქვენთან, თქვენს ოფისში, იქ სხვა გარემო არის, თუ მაინც და მაინც ისევ რაიმე სხვა ბიზნეს გარემოში, ან ყავაზე, ან კაფეში სადმე ვაკეთებთ შეხვედრას, რა თქმა უნდა, იქაც რაღაცა დრო სხვა პროცედურებსაც ჭირდება, ხო? თუნდაც იმყავის შეკვეთას, თუნდაც იმ პატივისცემას, გაცნობას, ხელის ჩამორთმას და ასე შემდეგ. ზუსტად 15 წუთში ვერ ჩაეტევით, მაგრამ ინფორმაციული მასალა 15-20 წუთზე მეტი ინფორმაცია საჭირო არ არის პირველ ჯერზე, მეგობრებო. ამის შემდეგ თქვენ მას თუ იქვე გაქვთ ამის საშუალება, იქვე აძლევთ მასალებს, შეიძლება კონდეთ ჟურნალი, შეიძლება კონდეთ ну რაღაცა პატარა მასალა, ან იქვე კონდეთ ტელეფონში ატვირთული ვიდეო მასალები, რომელიც შეგძლოთ იქვე გადაუგზავნოთ, ხო? თუ არა და ეუბნებით, რომ მე თქვენ მოგცემთ მასალებს და როდესაც ამ მასალას გაეცნობით, ჩვენ კიდევ შევხვდებით. აუცილებლად დასვით კითხვა, რამდენი დრო დაჭირდება მასალების გასაცნობად? გამიგეთ, მას დაჭირდება სულ 3-5 წუთი, რომ ვიდეო მასალას უყუროს. 10 წუთი, 9:30 თუ ძალიან დაინტერესდა, მეტი არ დაჭირდება. და თუ ადამიანი გეუბნებათ, ეხლა მე ამ კვირაში არ მცალია და იმ კვირაში გავეცნობი, არა უშავს, დათანხმდით ამაზე, მაშინ უთხარეთ ზუსტად რა პერიოდისთვის გადაუგზავნოთ მასალა. არავითარ შემთხვევაში არ უგზავნით მასალას და არ ელოდებით ერთი კვირა მისგან პასუხს. იქვე აკონკრეტებთ, მე თქვენ გიგზავნით მასალას, რამდენი დრო დაგჭირდებათ. ერთი დღე გეყოფათ, რომ ხვალ საღამოს მე თქვენ დაგირეკოთ. ან თქვათ ორ შაბათ შეგვდით და ეუბნებით, ოთხ შაბათამდე გეყოფათ, დრო მოახერხებთ, რომ მასალებს გაეცნოთ. თუ გეტყვის კი მოახერხებ, ესე იგი თქვენ ეუბნებით, მე თქვენ ოთხ შაბათს გიკავშირდებით და დანიშნოთ შემდეგი შეხვედრა, სადაც ჩვენ გამივლით იმ საკითხებს, რამაც თქვენ დაგაინტერესათ. თუ მაგალითად, რა თქმა უნდა, შეპირებულს ჩვენ ვასრულებთ მეორე ნაბიჯი, მეგობრებო, არის შეპირებული შესრულება, რომ მასალები გავაგზავნოთ. ეს არის მეორე ნაბიჯი. მესამე ნაბიჯი არის შემდეგი ზარი, რომელიც უკვე წინასწარ გაქვთ შეთანხმებული, აუცილებლად წინასწარ გაქვთ შეთანხმებული და როდესაც თქვენ ამ ზარს ახორციელებთ, ადამიანი გეუბნებათ, მე ყველაფერს გავეცანი და მაინტერესებს, მე ყველაფერს გავეცანი და არ მაინტერესებს. Ну, ყველაზე უკიდურესი ავიღოთ, ხო?
იმ შემთხვევაში მას რომ აინტერესებს თქვენ აკეთებს შეხვედრას და იმ შემთხვევაში რომ არ აინტერესებს ამ შემთხვევაში ცეცადეთ რომ დანიშნოთ შეხვედრა. სწორედ იმიტომ რომ თქვენ არ დაგაინტერესებთ, მინდა რომ თქვენ შეხვდეთ და ვისაუბროთ იმ საკითხებზე, რა იყო თქვა თქვენ საინტერესო ან რა არ იყო საინტერესო. თქვენ ყველა შემთხვევაში მესამე ნაბიჯი, შემდეგი მესამე ასე ვთქვათ მეორე შეხვედრის დანიშნვისთვის არის განსაზღვრული და ყველა შემთხვევაში უნდა ეცადოთ რომ ეს შეხვედრა შედგეს. Ну и сарис თქვენი ნაცნობი და ახობელი მithumetes. თუ არ დაინტერესა, ესე იგი რაღაცა ვერ გაეგო, ვერ გაერკვა, ხო? და ერთი კუთხით არის, როც ადამიანი ვიდეოს უყურებს, ხედავს, რომ ეს არის რაღაც სიახლე, ტრანსპორტი, ფანტასტიკა, ну რაღაცა კოსმოსური და ასე შემდეგ, მაგრამ მეორეს მხრივ, აქ არის სხვადასხვა სფეროს ინტერესები. ეს არ არის მარტო ტრანსპორტი, რომელიც სიმებზე დასრიალებს. ეს არ არის მხოლოდ სატრანსპორტო ინდუსტრიის და სატრანსპორტო ფაკულტეტ დამთავრებულების, ეს არ არის მხოლოდ საინჟინრო კადრისთვის საინტერესო. ამ ინდუსტრიას მეგობრებო, აქვე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, ამ ინდუსტრიას ახლავს უამრავი სხვადასხვა სფეროს ჩართულობა, დაწყებული ენერგეტიკიდან, ტექნოლოგიები, საინჟინრო კადრი, თუნდაც ეს იურიდიული, თუნდაც სამედიცინო კადრი, თუნდაც ეკოლოგიური კადრი, ქიმიური კადრი, ქიმიური ფაკულტეტის და ასე შემდეგ. მოკლედ ამას გარდა ამის, ამას ახლავს განათლების სისტემის ინტერესი, იმიტომ რომ ეს არის ახალი სპეციალობები, ახალი ფაკულტეტები უნივერსიტეტებში. მოკლედ ამ თემაზე შეგვიძლია ძალიან ფართო მასშტაბებში ვისაუბროთ და ადამიანს, როდესაც ამბობს, რომ ეს არ მაინტერესებს, ისიც რაზე ამბობს, უარს თქვათ. თქვათ ამბობს, რომ არ მაინტერესებს, ის ამბობს უარს ყველაფერზე, რაც მის გარშემო იქნება. ყველა იმ სპეციალობაზე, ყველა იმ სიახლეზე, ყველა იმ მიმართულებაზე, რაც ხვალდაზე დაიგეგმება და გაკეთდება, ხო? და ზოგადად საინტერესოა ძალიან ამ თემაზე საუბარი. ამიტომ თუ ჩვენ ადამიანს კარგად ვიცნობთ, ან თუ არ ვიცნობთ, ვეცადოთ რომ გავიგოთ მის პირველ შეხვედრაზე, გავიგოთ მისი მოტივაცია, რა შეიძლება გახდეს მისთვის მოტივაცია, ხო, ამ თემასთან შეხება, რომ ზოგადად მაინც კონდეს წარმოდგენა რა კუთხით ვესაუბროთ ამ ადამიანს. ყოველ შემთხვევაში თუ ამას ვერ ვადგენთ პირველ შეხვედრაზე, აუცილებლად შედგება მეორე შეხვედრა და უნდა ვეცადოთ რომ ეს შეხვედრა დაიგეგმოს. და იქ უკვე შეგიძლია ყავაზე დაპატიჟება და ასე შემდეგ. აი სწორედ იმიტომ, თუნდაც სწორედ იმიტომ, რომ თქვენ რაღაცას ვერ ჩატდით ან რაღაც არ მოგეწონთ, მოდით ამ თემაზე შევხვდეთ და ვისაუბროთ. მოკლედ, ყოველთვის შეიძლება შედგეს შეხვედრა, რამდენადაც არ უნდა იყოს სხვანაირად განწყობილი ადამიანი. კარგად განწყობილი ან მithumetes უნდა შეხვდეს, ისე რა განწყობილია მაინც უნდა შეხვდეთ, ცუდად განწყობის მithumetes უნდა შეხვდეთ. იმიტომ ადამიანი ვერ ჩატდა, ვერ გაიგო და მე ვფიქრობ, რომ პროფესიული მუშაობა ზუსტად იმას ნიშნავს, რომ არ დავტოვოთ ადამიანების ასე ვთქვათ შეხედულებები ამ დონეზე და ცოტა მეტი მივცეთ, ცოტა მეტი მივცეთ ჩვენი საუბრიდან და ჩვენი კომპეტენტურობიდან გამომდინარე, ხო? რა შეხება ახლა ახალი ადამიანი, რომელიც მოდის კომპანიაში, მეგობრებო, მას აუცილებლად ყავს თავისი მომწველი სპონსორი, რომელიც უფრო მეტად არის გარკვეული ვიდრე ახალი ადამიანი და სწორედ ამ სპონსორს აქვს რამდენიმე ამოცანა, რომელიც ახალთან ერთად უნდა გააკეთოს და გაიაროს. მაგალითად, აი ესეთი 7 დავალება, ასეთი ამოცანაა, ხო? პირველი, რომ აუცილებლად უნდა გასაუბროთ თქვენს ახალ პარტნიორთან, მისი მიზნები, რა მიზნები აქვს ჩვენ კომპანიაში, აუცილებლად უნდა აუხსნათ, რომ თქვენ რომ მოხვედით ამ კომპანიაში და კომპანიასთან დაკავშირებით აქვთ ასეთი მიზნები, ამისათვის საჭირო არის თქვათ შევეხოთ ისეთ საახლოვოდეს, ისეთ ადამიანებს, რომელსაც შეიძლება დავაინტერესოთ ისე როგორც თქვენ თვითონ დაინტერესდით, ხო? ამიტომ ახლა აქ მეორე საწერია, რომ ეს არის ნაცნობთა სია, რომელიც უნდა გაკეთდეს, მაგრამ შეიძლება რომ ეს ნაცნობთა სია პირდაპირ დავალებას არ ითარმისეთ ახალს და არ უთხავთ 300 კაცი ჩავუმიწერე, ეს არაფერს არ ეძლევა. ეტაპობრივად ახალი პარტნიორი თვითონ გამოხატავს სურვილს ახლობლებთან ამ ინფორმაციის მიტანაზე. მესამე, რაცაც ქვია, ეს აუცილებელია, რომ ახალ პარტნიორთან ერთად დაგეგმოთ დრო, თუ რა დროში უნდა ვიმუშაოთ მასთან ერთად, თუ მას უნდა აქტიური და სისტემატიური შეხვედრები, იმიტომ რომ ძალიან არის დაინტერესებული, ძალიან კარგი. თუ ადამიანი გეუბნებათ, რომ აი მაგალითად ჩემ ამ საქმეებს მოვიდეთ და შემდეგ მხოლოდ დანიშნავს დროს სპონსორთან, რომ მასთან ერთად იმუშაოს, ნუ ეს არისავს, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, ძალიან არის დაინტერესებული მუშაობით. თუმცა ამბობს, რომ მე მინდა, რომ
თანამშრომლო, ხო, ადამიანს ყველაფერზე ატყობ, თუმცა ყველას თავისი ტემპები აქვს, ყველას თავისი დრო აქვს და სპონსორი ყოველთვის მზად არის, რომ დაეხმაროს თავის ასე ვთქვათ, ახალ პარტნიორს, რომელსაც ნაბიჯების გადადგმა ჯერ უჭირს დასაწყისში, ხო? აუცილებლად უნდა ვასწავლოთ ახალ პარტნიორს, როგორ უნდა დაპატიჟოს შეხვედრაზე. ჩვენ ახლა ცოტა ვისაუბრეთ, მაგრამ არის კიდევ ინდივიდუალური მიდგომა, ინდივიდუალური, რითიც მაგალითად ინდივიდუალურად კონკრეტულად ამ პიროვნებას თანეთ აკეთებთ ამ დაპატიჟებებს. შემდეგ უნდა ჩაატაროთ მასთან პრეზენტაცია, შეგიძლიათ პირადად ჩაუტაროთ პრეზენტაცია და შეგიძლიათ მის სტუმართან ჩაატაროთ პრეზენტაციები და მან ისწავლოს, როგორ ტარდება პრეზენტაცია, როგორც აგიხსენეთ პირველი შეხვედრის პრეზენტაციები 15-20 წუთს არ უნდა აჭარბებდეს, ძალიან მოკლე, ლაკონური და კონკრეტული საკითხები უნდა იყოს განხილული და რა თქმა უნდა ისტორიაც შეგიძლიათ მოყვეთ, მისცეთ მისამართები ახალ სტუმარს, რა საიტებზე შევიდეს, სადნახოს ანტონინსკის თბად საიტის ისტორიები მისი, ამპროტის ისტორიას სადნახოს და შეგვიძლია რომ დღევანდელ დღეს უკვე ისეთი განვითარებულია და ისეთ ეტაპზე გადავიდა კომპანია, მე 14-დან მე 15 ეტაპზე გადავდივართ უკვე მალე, რომ ძველი ისტორიების მოყოლაზე დროს აღარ ხარჯავთ ხოლმე, ამიტომ ჩვენ გვაქვს მას სალა, რომელიც შეგვიძლია ხელმისაწვდომი გავხადოთ ახალი პარტნიორებისთვის და უფრო გავიმარტივოთ, ასე ვთქვათ, ეს ჩატარებული შეხვედრა, ხო? შემდეგ პრეზენტაციის შემდეგ ნამდვილად ჭირდება ამ ადამიანს ყურადღების მიქცევა, იმიტომ რომ ან საიტებზე უნდა გაიყვანოთ, ან მასალით უნდა დაინტერესოთ, ან კითხვები უნდა დაუსვათ, ხო? ამას ქვია მეგობრებო, ხელის მიყოლება, ყურადღების გამოჩენა, არავითარ არ შემთხვევაში არ უნდა მიატოვოთ ახალი ინფორმაცია აქ მიღებული ადამიანს და კვირაობით და თვეობით არ უნდა დაიწყოთ ეს ადამიანი, მას ჭირდება რა თქმა უნდა ყურადღება, მით უმეტეს თუ თქვენმა ახალმა პარტნიორმა დაპატიჟა და მას ქვია ყურადღების მიქცევა დავარქვათ, საპრაბაზენი არ უსულოთ და აი ამ ადამიანთან, შემდეგ უკვე დაინტერესებულ ადამიანთან უნდა დავამუშაოთ ყველა ის საკითხი და კითხვა და ასე ვთქვათ, შედავება, რომელიც მას ექნება. შეიძლება არც კონდეს არავითარი შედავება იყოს, კმაყოფილი, მადლიერი და გახდეს ინვესტორი. თუმცა ინვესტორის რო გახდეს, ნებისმიერ ინვესტორს, ზოგი წლებით არიან ინვესტორები, სულ უკიდურობენ პაკეტებს, სულ ზრდიან თავიანთ სააქციო პაკეტს, მაგრამ კითხვები და ასე შემდეგ უამრავი სხვა რაღაც შედავები ყოველთვის აქვს. ეს არის ბუნებრივი საკითხი, ბუნებრივი ამბავი. სანამ რეალურად ჩვენი აქციები გავა ბირჟაზე, მანამდე უამრავია კითხვა, ეს არის სულ სამუშაო პროცესია, მეგობრებო. ეს არის სამუშაო პროცესი ბუნებრივი, რომელიც არ უნდა გაგიკვირდეთ ჩემო ძვირფასებო. დიახ, ბატონო, თუ ვილაპარაკებთ ახლა მიზნებზე, მე სულ ვამბობ ხოლმე ერთი და იგივეს, მაგრამ ეს ერთი და იგივეა, რომ ყველამ უნდა იცოდეს, რომ ყველა ადამიანი ჩვენთან მოდის თავისი მიზნებით, თავისი ცხოვრებით. მას აქვს ოჯახური მიზნები, პროფესიული მიზნები, რაღაცა სამსახურის მიზნები, მაგრამ რახან ეს არის ჩვენთან, ჩვენ მას ვესაუბრებით იმ მიზნებზე, რომელიც ჩვენ გვიკავშირდება. ჩვენ ამ შემთხვევაში ვართ Kaibot Community, ჩვენ ამ შემთხვევაში ვართ ანატოლი იუნიცკის პროექტის თანამშრომლები, რომლებიც მუშაობთ სააქციო პაკეტის გაყიდვებზე და კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო თემებზე. ამიტომ ჩვენი შეკითხვა მიზნებთან დაკავშირებით უნდა უკავშირდებოდეს კონკრეტულად ჩვენს საკითხებს, ხო? აი ამაში არ დაიბნეთ. ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ ადამიანები თავიანთ საკუთარ მიზნებზე ლაპარაკობენ, აქვთ უამრავი გეგმები, რაღაც ჭალებში თქვა პრობლემებიც აქვთ და ამაზე იწყება მერე საუბარი. პროფესიული მიდგომა ამ საკითხში, მეგობრებო, უნდა იცოდეთ, კითხვას რო დასვათ, უნდა მიიღოთ კონკრეტული პასუხი. გასაგებია, რომ ადამიანს შეიძლება გული გაგიხსნათ და ბევრ საკითხზე გესაუბროთ, მაგრამ ყველაფერს აქვს თავის დრო, გულის გახსნას და საუბარს და ახლოგაცნობას ახალი პარტნიორისას აქვს თავისი ადგილი და დრო, მაგრამ როცა კონკრეტულად იბარეთ შეხვედრაზე, დრო გაქვთ დაგეგმილი, რომ მიზნები უნდა დასახოთ მასთან ერთად, დასახავთ მიზნებს, ასწავლეთ ეს როგორ გააკეთოთ და მხოლოდ შემდეგ იწყებთ დანარჩენ ყველაფერზე საუბარს. თავური ჯერ საქმე თავის ადგილას დააყენოთ, ხო? პრიორიტეტული იყოს ამ შემთხვევაში ჩვენი საკითხი, ხო? ასევე მეგობრებო, მიზნები არ არის მარტო გლობალური და დიდი და ზოგადი არ უნდა იყოს, ყველაფერი უნდა იყოს კონკრეტული და რატომ აკეთებს ამას სპონსორი? ამას სპონსორი იმიტომ აკეთებს, მეგობრებო, რომ ის კონკრეტულად უნდა მიეხმაროს იმ ახალ პარტნიორს და არა ზოგადად. წარმოიდგინეთ
ეხა სპონსორი სულ ეუბნება, მე სულ შენს გვერდი თავარ, მე შენ გერდა გეხმარები, აბა შენიცი, ხალხიც მოიყვანე, ასე ვქნათ, ისე ვქნათ და რეალურად და კონკრეტულად ის ვერაფერში ვერ ეხმარება. მარტო ლაპარაკობს. არც ასეთი სპონსორი არ უნდა ახალ პარტნიორთა და პირიქით პარტნიორი, რომელიც ამბობს, მე მინდა მუშაობა, მე მინდა წარმატება, ესეც მინდა, ისიც მინდა, მაგრამ კონკრეტულად ის არაფერს არ ასრულებს, როდესაც სპონსორი მას ავალებს. Ну, авалებს ისეთი სიტყვარი, მაგრამ ყოველშემთხვევაში დავალებები ქვია ამას, რომ მას შედეგი ჰქონდეს. ამიტომ ყველაფერი კონკრეტული. მიზანი კონკრეტული, აუცილებლად უნდა ჩავიწეროთ და მასაც ჩავაწერინოთ, ვინც ამაზე საუბრობს. 5-წლიანი მიზანი, 1-წლიანი მიზანი, 6-წლიანი მიზანი, 1-თვიანი მიზანი, 1-წლიანი მიზანი და ყოველდღიური მეგობრებო. თქვენ რომ მიყვართ 1-კვირიან და 1-კვირიან და ყოველდღიურ მიზნებთან, მაშინ მიხვდებით. მაშინ მიხვდებით, ეს ადამიანი რა დამოკიდებულებით არის საკუთარი მიზნების მიმართ. თქვენს მიმართ და კომპანიის მიმართ კი არა, თავის მიმართ და საკუთარი მიზნების მიმართ როგორი დამოკიდებულება აქვს. თქვენ მიხვდებით მას როგორი მუშაობა უნდა, რა ტემპებით უნდა რომ იმუშაოს და რა არის მისი ძირითადი მიზანი, საით არის მიმართული. აი აქ უკვე მიხვდებით. როცა უკვე დაწერილებით კონკრეტულს ჩააწერენთ, გამოკითხავთ, მასაც ჩააწერენთ და თქვენ აუცილებლად ჩაიწერთ. იმიტომ რომ თქვენ თქვენი ახალი პარტნიორის მიზნები უნდა იცოდეთ. თქვენ იმიტომ ხართ სპონსორი და თუ გინდათ რომ თქვენმა სისტემა იმუშაოს და თქვენი სისტემის მუშაობა ნიშნავს რომ რა დონეზე მიაქცევთ ყურადღებას თქვენს პარტნიორებს, იმის მიხედვით განვითარდება თქვენი სისტემა, მეგობრებო. ხო, როგორი პასუხისგებლობითაც თქვენ საკუთარ თავს მოიკიდებით და თქვენს ახალ პარტნიორებს მოიკიდებით, ასეთი პასუხისგებლობით განვითარდება თქვენი სისტემა. Ну, გასაგებია რომ ბიზნესი უნდა ჩავიწეროთ ზეპირად, შეიძლება თვითონ არ ახსოვდეს და თქვენ მით უმეტეს ყველას მიზანს ვერ დაიმახსოვრებთ. ეს ფორმატი მაგის მაჩვენებელია და ამ ბიზნესში მეგობრებო აუცილებლად ეცადეთ რომ ის ბიზნესს დაუკავშიროთ ჩვენი კომპანიის სტრატეგიული სტრატეგიები. რას ნიშნავს? აი მაგალითად სტრატეგია კომპანიას თუ ყავდეს კვალიფიციური პარტნიორები, კომპეტენტურები ყავდეს კომპანიაში, ხო? ესე იგი თქვენ თქვენი მიზანიც ასეთივე უნდა იყოს. თუ აქ კომპანიას დაგეგმილი რომ მისთვის ექსპერტების რაოდენობა, ტექსპერტების რაოდენობა, კაი ექსპერტია ახლა ახალი კვალიფიკაცია და უკვე ყავს ესენი კომპანიაში, ხო? ეს რაოდენობა ყავდეს ასე ვთქვათ, დიდი რაოდენობით უფრო კომპეტენტურები იყვნენ, უფრო აქტიურები იყვნენ. თუ კითხენ ამ კომპანიაში მუშაობთ, ესე იგი ჩვენი ინტერესები კომპანიის ინტერესებს უნდა ემთხოვოდეს, ხო? ჩვენ უნდა მუშაობდეთ კომპანიის სტრატეგიაში. ესე იგი ეს ადამიანი, თქვენთან მოსული ახალი ადამიანი, თქვენ სტრატეგიაში ხომ უნდა მუშაობდეს, აბა სისტემას როგორ შექმნით? ამიტომ, როდესაც მას ექნება თავისი მიზნები, აი ეს მიზნები აუცილებლად დაუკავშირდეთ კომპანიის სტრატეგიას. ხო? აი თქვათ არის პრომოუშენები, არის თქვათ აქციო პაკეტები უნდა გაიყიდოს, არის თქვათ დაგეგმილი რომ თქვათ ექსპერტებისთვის რაიმე ტარდება, არის თქვათ დაგეგმილი ლიდერებისთვის ტარდება რაიმე. აი მის მიზნებში ესენი გზადაგზა უნდა ჩავსვათ. თქვათ ლიდერის შემთხვევაში რა ეძლევა, მასტერის შემთხვევაში რა ეძლევა, გერმე დასაწყისში გამოვაცხადე, მასტერის შემთხვევაში აბსოლუტურად უფასოდ მასტერი და ზემოთ ექსპერტების ითვლება, ხო? ეძლევათ ასეთი Michael Wendy's ტრენინგები, რომელიც არის მსოფლიო დონის გაყიდვების ოსტატი, ასე ვთქვათ. ტრენერი გაყიდვების საკითხში, ხო? უნიკალური ტრენინგები აქვს. უბრალოდ უნდა მოისმინოთ და მიხვდებით რა უნარები შეიძლება ადამიანს გააჩინოს ამ ტრენინგებიდან გამომდინარე. ძალიან ბევრს ისწავლით, ხო? თუ თქვენ გინდათ რომ თქვენი ახალი პარტნიორები აქტიურად დაიწყონ მუშაობა, აქტიურად ისწავლონ ამაზე უკეთეს რას მოიცმენენ, ხო? ესე იგი მის მიზნებში, მეგობრებო, თქვენი ახალი პარტნიორის მიზნებში აუცილებლად შეყავთ მისი ტრენინგები და თუ ეს ტრენინგები შეყავთ, ესე იგი იმ ადამიანმა თუ არის ახალი, მინიმუმ შეიძლება $300 წინასწარ გადაიხადოს, თუნდაც იმიტომ რომ მან ეს ტრენინგები მიიღოს. მაგალითი მომყავს, როგორ შეიძლება მის მიზნებში შეიყვანოთ კომპანიის სტრატეგიაც. თუ კი მას უნდა მუშაობა, ეს აუცილებლად უნდა თანხმედრილი იყოს. ყველაფერს ვერ შეიყვანთ, რასაც კომპანია სტრატეგიაში დღეს აკეთებს, მაგრამ როგორც ახალს შეთავსება მასთან რაიმე რომელიმე ახალი შეთავაზების შეიძლება და ის მისთვისაც იქნება ძალიან გეგმიური და ძალიან მიზანმიმართული იქნება მისი ქმედებები, მიზანმიმართული და შედეგიც იქნება შესაბამისი. დამიჯერეთ, რომ ეს შედეგი აუცილებლად დადგება. ხო? სწორედ ეხლა ჩვენ რაზედაც ვილაპარაკეთ, ეს ყველაფერი არის აქ აწერია ეხლა ჩვენ სლაიდს, რომ ეს არის პერსონალური ქსელი. არის ერთ-ერთი მთავარი გასაღებიო თქვენი წარმატების, ეს არის მეგობრებო, სწორედ აი ეს ადამიანების რიცხვი, ის ადამიანები, ვინც
ვისი ინტერესები და თქვენი ინტერესები თანხვედრებია. ზუსტად საერთო მიზნები და ინტერესები გამოძრავებთ. აი იმ ყველა ადამიანში, რომელსაც თქვენ დაბარჟეთ, რომლებიც მოვლენ, რომლებიც გახდებიან აქციონერები, ინვესტორები, იყიდიან თავისთვის მნიშვნელობა რა აქვს ზომის და იმის პაკეტს იყიდიან, სააქციო პაკეტს იყიდის თუ ზოგადად ისე მოვა და ისე დაინტერესდება თუ ისე დარეგისტრირდება, მნიშვნელობა რა აქვს. თავარია ჩვენ ვისწავლოთ ადამიანების შეცნობა, კარგად გავიაროთ მათთან გასაუბრება, რომ მივხვდეთ რა არის მათი мотиваცია, რა პოტენციალის ადამიანები არიან, რა ტიპის კატეგორიის ადამიანებს მიეკუთვნებიან, რამდენად სერიოზულია მათი მიზნები ჩვენთან დაკავშირებით, ხო? და აი ეს ყველაფერი რაც ეს ელემენტარული ნაბიჯები, რომელიც მე თქვენ ჩამოგითოლეთ, აი ეს ეს ნაბიჯები თქვენ პირდაპირ დაგანახვებთ, თუ რა შეიძლება უნდოდეთ ამ ადამიანებს თქვენთან ერთად მუშაობა უნდა თუ არ უნდა და ზოგადად ყველა მიზანი და გეგმა შეგვიძლია თავიდანვე დაინახოთ. თუმცა ყოველთვის ისე არ არის, როგორც ადამიანი საუბრობს, რომ ეს მინდა, რაღაცა გეგმები აქვს, მაგრამ შეიძლება მე არ ასრულებდეს, ყველაფერი არის დროის ფაქტორი და ყველას თავის დრო და ტემპი აქვს, მაგრამ მაინც აი ამას ახლა ამ სლაიდის მიხედვით ეს არის მეგობრებო თქვენი გუნდი. გუნდის შექმნა, მინდა გითხრათ, არც ისე მარტივია. სამუშაო ჩასატარებელი, ადამიანებთან ურთიერთობა უნდა ვისწავლოთ და რა თქმა უნდა ვეძებოთ ის ადამიანები, ვისაც უნდა ჩვენთან ერთად, ჩვენ მიზნებთან, ჩვენ მიზნებში, ჩვენ სტრატეგიაში მუშაობა. აი ამ შემთხვევაში უკვე გუნდი იქნება ძლიერი, რომელიც საერთო საქმეს მოემსახურება, ხო? აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ჩვენ თუ გვინდა რომ შევქნათ სისტემა, ჩვენი ოცნების გუნდი შევქნათ, რომელიც იმუშავებს ძალიან კარგად და თვითონაც კმაყოფილები იქნებიან, შემოსავალიც ექნებათ და რა თქმა უნდა კომპანიისთვისაც იქნებიან ძალიან სერიოზული მხარდამჭერი გუნდი იქნება. ამას ყველაფერს ჭირდება მუშაობა და ამ მუშაობას ჭირდება სწორედ იმ კონტაქტებზე გასვლა, რომელიც ჩვენ გავაჩნიათ, ჩვენი პირადი, ჩვენი გუნდის პირადი კონტაქტები და იმის იქეთ კიდე რეკომენდაციები და ასე შემდეგ. საერთოდ ადამიანების რესურსების ბაზა ძალიან დიდი არსებობს. დღეს თუ დააკვირდები თქვენ, მინიმუმ ტელეფონზე შემოდის იმდენი SMS-ი, ან საიდან აქვთ ამდენი ბაზები, კონკრეტული სახელით რო გწერენ SMS-ებს, ეს თუ მაღაზია, თუ აფთიაქია, თუ ბანკია, თუ არ ვიცი, ბენზინ გასამართი სადგურებიც კი SMS-ებს გვიხსენებს, ზოგი სახელობითია, ზოგი ზოგადია, ის აოცრება ხდება დღეს მსოფლიოში, მინდა გითხრათ და იცოდეთ ერთი რაღაც, რომ აბსოლუტურად ყველა სისტემა, აბსოლუტურად ყველა ორგანიზაცია, აბსოლუტურად ყველა მიმართულება, რომელიც გინდა დაასახელოთ თქვენ გულში, ხო? ველგან არის პროდუქტი, რომელიც უნდა გაიყიდოს. ეს შეიძლება იყოს ინფორმაციული, ეს შეიძლება იყოს იდეა, რომელიც უნდა გაიყიდოს, ეს შეიძლება იყოს წამალი, ეს შეიძლება იყოს მობილური, ეს შეიძლება იყოს სათვალე, ნუ არ ვიცი, ყველაფერს ქვია პროდუქტი. ყველაფერს, ვირტუალური პროდუქტებიც არსებობს და რეალური ფიზიკური პროდუქტებიც არსებობს. ყველა ბიზნესს, მეგობრებო, აქვს პროდუქტი, რომელიც უნდა გაიყიდოს. და პროდუქტი რომ გაიყიდოს, ყველას შეიძლება კლიენტი. და კლიენტი საიდან უნდა მოვიდეს? კლიენტი უნდა მოვიდეს ბაზიდან. მე არ ვიცი ეს ბაზები როგორ შეიძლება ხელში ეჭიროს ადამიანს, მაგრამ თქვენ ერთი რამ ეწოდეთ. ყველა ადამიანი, რომელიც არის თქვენი ნახსნობი, ყველა ვისთვისაც გამარჯობა გითხრათ, ვისი სახელიც არის ეს, მაგრამ ეს ამბებით, ვინ თქვენს გარშემო ტრიალებს, ვინ თქვენს გარშემო მაღაზიებში მუშაობს. არ ვიცი აი როგორ ახლა რაც დაიბადეთ და რაც თქვენ მეხსიერება გაქვთ, ვისაც კი იცნობ. იცით რომ ეს უდიდესი რესურსია, ადამიანური რესურსი, რომელიც არის თქვენი საკუთარი ბაზა. ეს არის ბაზა, რომელსაც ქვია საკუთრება. იცით რომ ასეთი საკუთარი ბაზები, რომელიც მინიმუმ 500 კაცს აცდება, 500 ადამიანს აცდება რაოდენობრივად, ხო? ესენი ფულზეც იყიდება. არ ვიცი თქვენ გქონია თუ არა ესეთი საერთოდ ცხოვრებაში ასეთი მაგალითი თუ გიგოიქირიათ ამის შესახებ. მე მინახია როგორ ვაჭრობენ აი ასეთი ბაზებით ადამიანები, რომლებსაც აქვს პროდუქცია გასაყიდი და არ აქვს მნიშვნელობა ეს რა პროდუქტია. აი ამ საბაზისო სისტემაზე ვინც მუშაობენ გაყიდვების მენეჯერები, ისინი სათლით ეძებენ ასეთ საბაზისო სისტემებს, სადაც წერია მინიმუმ 500 კაცი სიაში. და რა აქვს მნიშვნელობა იმას, სახელი გვარი და მამის სახელი უწერია თუ არა? უნდა ეწეროს სახელი და ტელეფონი, მორჩა, ტელეფონი, საკონტაქტო, ელექტრონული ფოსტა. გამიგეთ, ეს ბაზა ძალიან ძვირი ღირს დღეს. დღეს მსოფლიოში, როცა ყველაფერი ონლაინზეა გადასული, სოციალური ქსელების ბაზები იქნება ისე, ასეთი სიები, რომელსაც საქართველოს სლაიდზე ნახულობ, ეს ყველაფერი, მეგობრებო, ძალიან ღირებულია და ძალიან ძვირი ღირს.
აი ასეთი სიებით ვაჭრობენ. ესეც არის ერთ-ერთი პროდუქტი, რომლითაც შეგიძლიათ ფული აკეთოთ. და თუ თქვენ ძალიან მოინდომებთ, მე გასწავლი თქვენ როგორ უნდა შექმნათ თქვენი ეს ბაზა, 500-ზე მეტი სანაცნობი აუცილებლად ეყოლება თითოეულ თქვენთანაც. ზუსტად ვიცი დაწმუნებული ვარ. ერთ დღეში შეიძლება დაწერო 800,000 ადამიანის სია, რომელიც იქნება თქვენი ბაზა. თუ აი ამ ხელით დაწერილ სიას, აკრიფავთ კომპიუტერზე, გააკეთებთ Google-ის სქემას, თუნდაც Excel-ის სქემას გააკეთებთ Excel-ის ცხრილებში, ხო? შეიყვანთ კომპიუტერში, ეს უკვე ბაზაა. ეს არის ბაზა, რომელიც აქვს ყველა ორგანიზაციას დამიჯერეთ. კლიენტთა ბაზა ქვია აი ამ სიას. რომელსაც ძველი ტერმინები თქვია ნაცნობთა სია. ნაცნობთა სია. და შეიძლება იყოს ნაცნობი უბრალოდ გამარჯვებას რო ეუბნები. ასულ არ ეუბნები გამარჯვებას, მაგრამ იცით ვინ არის და გაქვთ მისი კონტაქტი. გამიგეთ, როგორ უნდა გაკეთეს ეს საკონტაქტო სიები? როგორ უნდა შედგეს აი ეს სია? რატომ უნდა გავაკეთოთ ეს? ახლა მე ბევრი ვილაპარაკი ამაზე, მაგრამ მნიშვნელოვანია, ხო? არსებობს კიდევ ინსტრუმენტები, რომელიც აუცილებელია ბიზნესისათვის და აი ახლა რასაც თქვენ ხედავთ, ეს არის სავიზიტო ბარათი. არავისთვის ეს უცხო არ არის, აბსოლუტურად. პატარა რაღაცას ნაბიჯსაც როდგავს ადამიანი, რაღაცა ორგანიზაციის, რაღაცა ერთ-ერთი ჭანჭიკის თანამდებობაზეა. სიტყვაზე ვამბობ, ხო? აი იმ ადგილზეც კი იკეთებს სავიზიტო ბარათს, რომ მინიმუმ მეგობარი რო შეხდეს, მიახდეს და უთხრას, აი ჩემი სავიზიტო ბარათი და იამაყოს იმით, რომ ის დასაქმებულია, რაღაცას აკეთებს, რაღაცას წარმოადგენს და იმ ვიზიტკაში, იმაში სავიზიტო ბარათში უკაცრავად ეს უწერია, რომ ის რაღაცას წარმოადგენს. ხვდებით, ადამიანებს შინაგანი მოთხოვნილება აქვთ, რომ თავისი მნიშვნელობა დააფიქსიროს. აი ეს სავიზიტო ბარათი აფიქსირებს შენს მნიშვნელობას, შენ რაღაცას წარმოადგენ. გამიგეთ, როგორ შეიძლება რომ სავიზიტო ბარათი ჩვენი კომპანიის თანამშრომელს არ ქონდეს? ის ხომ ინვესტორია უკვე. იცით რა არის ინვესტორი? ინვესტორი არის ყველაზე მაღალი სტატუსი დღეს. თქვენ არც ინდმეწარმე ხართ, არც გაყიდვების მენეჯერი ხართ, ხო? არც დაქირავებული ხართ, თქვენ ინვესტორი ხართ. ინვესტორი. ამიტომ როგორ შეიძლება რომ Skyway ჯგუფის Skyward Community-ს პარტნიორს კლიენტს თუ თანამშრომელს რაც გინდა დაარქვით საკუთარ თავს, შეგიძლიათ შეიყვანოთ აი ამ სავიზიტო ბარათში და ჩაწეროთ, რომ თქვენ ხართ ამ კომპანიის პარტნიორი, თქვენ ხართ ამ კომპანიის მენეჯერი, თუნდაც გაყიდვების მენეჯერი, ძალიან სტატუსიანი და მაღალი თანამდებობაა, მინდა გითხრათ, დღეს მსოფლიოში ძალიან აღიარებული. თუ კი ადამიანი გაყიდვებში პროფესიონალია, ესეთი პიროვნებები დღეს ძალიან მოთხოვნადები არიან. ნებისმიერი კომპანია ქირაობს და უხდის მაღალ ხელფას ესეთ ადამიანებს, ვისაც გაყიდვების უნარები აქვს. და თუ კი შეუძლია მან გაყიდოს 1 დოლარიდან 1000 დოლარამდე მინიმუმ რაიმე პროდუქტი. მინიმუმ, არ არის ლაპარაკი 100,000-ზე და 900,000-იან პროდუქტებზე, ხო? ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, სავიზიტო ბარათი აუცილებელია, რომ თქვენ მნიშვნელოვანი ადამიანი გახდეთ. უცებ, გახდეთ ინვესტორი და გააკეთეთ სავიზიტო ბარათი და დააწერეთ ვინ ხართ თქვენ. თუნდაც დააწერე ინვესტორი და იყავით ინვესტორის Skyward Community-ს. გამიგეთ? ძალიან ასე ვთქვათ, კარგი ინსტრუმენტი არის იმიჯისათვის, ხო? ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, აი ხა მაგალითად წარმატება ზოგადი სიტყვა არის, ეს წარმატება და წარმატებისაკენ რომ წავიდეს ადამიანი, აი ეს რაღაც ელემენტარული რაღაცები ჭირდება, ხო? მაგალითად რომ შექმნას თავისი ბაზა, ეს არის ნაცნობთა სია, დავაკვირდეთ ამას, რა თქმა უნდა, ბაზა ქვია ამას. ამ ბაზიდან უნდა გამოყო ისეთი ადამიანები და ჯგუფები, რომელიც განსხვავებულები არიან და მნიშვნელოვანი პიროვნებები არიან, მათთან სხვა სამუშაო უნდა ჩაატარო, ხო? ასევე ამ სიასთან მუშაობა არის საჭირო, დარეკვა, დაპატიჟება და ასე შემდეგ. იმის და მიხედვით რა კატეგორიის ადამიანს ესაუბრები, იმის და მიხედვით როგორ მიუდგე. არიან პიროვნებები, რომელსაც მხოლოდ ელექტრონული პოსტით უკავშირდებით, არიან პიროვნებები, რომელსაც ტელეფონით ან მესენჯერით ან WhatsApp-ით ან Skype-ით ასე შემდეგ, ხო? სხვათაშორის თუ თქვენ პიროვნების ელექტრონული პოსტა არ გაქვთ, გაქვთ ტელეფონი და იცით რომ ეს ამ პიროვნებას რაიმე თანამდებობა აქვს, რაღაცა სტატუსი აქვს ასე შემდეგ, შეგვიძლია დაურეკოთ და კი არ მიაწოდოთ ინფორმაცია ტელეფონით, არამედ მოსთხოვოთ ელექტრონული პოსტა და უთხრათ, რომ მე ვარ ესა და ეს Skyward Community-ის ინვესტორი, პარტნიორი, თანამშრომელი და ასე შემდეგ და მე მინდა თქვენ მასალები გადმოგიგზავნოთ
რაც ეხება ახალ სატრანსპორტო სისტემების ასე შემდეგ ასე შემდეგ და ის ადამიანი გაძევთ თავის ელექტრონულ ფოსტას ნამდვილად არ დაიშურებს და ეუბნებით მე თქვენ ელექტრონულ ფოსტაზე დღეს გადმოგიზანთ მასაც ხოთ გაეცნოთ და შემდგომ დაგიკავშირდებით ტელეფონის ზარი განახორციელეთ მაგრამ იქ დაპატიჟებას და პრეზენტაციებს კი არაკეთებთ არამედ თქვენ საკონტაქტოს ეს იცით როგორ იმის თქმის ძალიან სერიოზულს ესე იგი ეს ადამიანი ხვდება რომ მე მიკავშირდება ვინმე ოპერატორი ვთქვა ან თანამშრომელი კომპანიიდან რომელიც მე ოფიციალურად წერილს მიგზავნის ოფიციალურად მასალას მიგზავნის და მას აინტერესებს ჩემი აზრი ამის შესახებ ხვდებით ეს ადამიანი სპეციალურად შევა და ნახავს იმ თქვენ გაგზავნილ წერილს და იმ მასალას აუცილებლად ნახავს სპეციალურად იმიტომ რომ თქვენ გაანახორციელეთ ასეთი ზარი გასაგებია მოკლედ აი ეს ზარის განხორციელების პრინციპი არის დამოკიდებული იმაზე თუ ვის ვესაუბრებით ამაზე მინდოდა ხაზი განესვა ხო და ხო ამ ბაზაში შეიძლება მოხდნენ ადამიანები რომელსაც ვიცნობ და მათი კონტაქტები შეიძლება ვიცნობდეთ უბრალოდ რაიმე წრეებიდან სპორტიდან ფიტნეს დარბაზებიდან რაღაცა ხელოვნების წრეებიდან და ასე შემდეგ შეიძლება შვებულებიდან იცნობდე ახალი სანათობო იყოს შეიძლება ფეისბუქის მეგობარი იყოს, სოციალური ქსელების მეგობარი, ან მეგობარიც არ იყოს, მაგრამ დამატებული ყავდეთ სოციალურ ქსელებში და შეიძლება პირდაპირ მისცეროთ და ვთქვათ თქვენ მე მყავყავთ მეგობრებში, მე თქვენ მასალას მინდა გაგაცნოთ, გამომიზანეთ თქვენი ელექტრონული ფოსტა. გამოგიგზავნეთ და თქვენ გამოგზავნეთ მასალა, გამიგეთ, ზედმეტი ლაპარაკიც არ არის საჭირო. ასევე შეიძლება იყოს სოციალურ ქსელებში არის ესეთი ადნაკლასნიკები, ინსტაგრამები, არის მოკლედ ბევრია სოციალური სოციალურ ქსელებს საიდან შეგიძლიათ ნებისმიერ მეგობარს გამოართოთ საკონტაქტო. ან იქ გაუგზავნოთ, ან ყველაზე კარგია და პრესტიჟული ელექტრონული ფოსტა გამოართოთ, ხო? ან თეატრიდან, ან კინოდან, ანუ რა ვიცი, ოჯახის წევრები, ნათესავები, ექიმები, სადაც შეიძლება კონდეს ადამიანს აიმე კონტაქტი, ხო? ბევრი დადის ექიმთან და აფთიაქში ასე თქვა, ხო, ეს ძალიან მიღებულია ეს საქართველოსთვის. სხვა ქვეყნებისთვის ისე არა და იურისტები, მეგობრებისა, ბანკის მაგალითად ოპერატორები, ბანკში რომ დავდივარ, ზოგიერთი ოპერატორები გვცნობენ, ხო, იმიტომ რომ ხშირად ურთიერთობთ მათთან. აი ის იმ ოპერატორთანაც შეგიძლიათ გააკეთოთ კონტაქტი, ის უკვე თქვენი ნაცნობია, გამიგეთ? რესტორანში დადიხართ ის მინტანია თუ ვინც არის სახელით იცნობ, ისიც უკვე თქვენი ნაცნობია. აქ არის ჩამოწერილი მოკლედ ბაზის შექმნის საფუძვლები. როგორ შექმნათ საკუთარი ბაზა? ვინ შეიძლება იყოს შეყვანილი ამ ბაზაში და თქვენ მიხვდებით, რომ თქვენს ბაზაში მინიმუმ 500 ადამიანი უკვე არის. და თქვენი სანაცნობო ბაზა არის საკმაოდ ძვირადღირებული უკვე. ეგ იცოდეთ და იმახსოვრეთ, ხო? ასე შემოძვირფასებო, ესე იგი თუ ჩვენ გვიდა რომ ამ თემებზე მუშაობა დაიწყოთ, მით უმეტეს კლიენტებთან ურთიერთობა ვისწავლოთ, ყველაზე კარგი სავარჯიშოდ შეიძლება გამოიყენოთ საკუთარი ოჯახის წევრები, შვილები, ვივარჯიშოთ სახლში, ოჯახში. ძალიან ადამიანები, რომლებიც ყველაზე ობიექტურები არიან, არ მოეწონება თქვენი მუშაობა, ან დაპატიჟება, ან საუბარი, ან პრეზენტაცია, აუცილებლად და გაგიმეტებთ და გეტყვით საყვედურს. და ყველაზე კარგი შემფასებლები არიან შვილები და ბავშვები და მოდით და გამოიყენეთ თქვენი ოჯახი ამისათვის, რომ თქვენ ცოტა დახვეწოთ თქვენი მუშაობის პრინციპი, ხო? რა თქმა უნდა, საქმიანი ადამიანები ყოველთვის გეგმავენ თავის დროს, არასოდეს არაფერი არ გააკეთოთ გაუტურად, აუცილებლად დაგეგმეთ ყველა წუთი და საათი. და იმისათვის, რომ ჩვენ გავერკვიოთ და მივხვდეთ რამდენად თავისუფლებიოთ და რამდენად დაკავებულები, არსებობს ასეთი Google-ის ფორმა, ჩემი პირადი გეგმა კვირის განმავლობაში. და წერთ მაგალითად ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი ასე ჩამოწერთ, ჩამოხაზავთ კვირის დღეებს და ჩაწერთ საათობრივად რვილის 8 საათიდან, როცა იღვიძებ შეიძლება 6-ზე იღვიძებ და გადიხართ გარეთ და ვარჯიშობ, ხომ? აქედან იწყება თქვენი დღე და ჩაწერთ ამ გრაფაში 6-დან 7-მდე ვარჯიში, 8-დან 9-მდე საუზმე, 10 საათზე ასე, 11-ზე ისე და მოკლედ აი როდესაც ამას ყველაფერს შეავსებ, დააგვირდით აუცილებლად პირის დაბანაზე და ასე ვთქვა თავის მოწესრიგებას 1 საათი არ ჭირდება, რამდენი ხანი ჭირდება, 5 წუთი, 10 წუთი, ეს უნდა ჩაწერო ზუსტად იმ დროით, რამდენი ჭირდება. გამიგეთ, რომ თქვენ კარგად დაინახოთ თქვენი თავისუფალი დრო აი ამ გრაფის მიხედვით. უნიკალური გრაფაა, მინდა გითხრათ, ეს არის თქვენი პირადი ცხოვრება აი ამ გრაფაში ასახული. რას ვაკეთებთ, რამდენი გვაქვს თავისუფალი დრო და რამდენი დაკავებული. ამით მიხვდებით თქვენ რას წარმოადგენთ. თქვენთვის გააკეთეთ ეს სხვას მოაჩვენებთ, ხო? შეიცნობთ საკუთარ თავს, ასე ისწავლეთ საკუთარი თავი. და თუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ ამ თავისუფალ გრაფაში აუცილებლად უნდა შევსებული იყოს და რაიმე ეწეროს, შეიყვანეთ მათ.
შეხვედრები, ტელეფონის ზარები და გეგმით რა უნდა გააკეთოთ და თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამდენად საინტერესო ხდება თქვენი ცხოვრება აი ამ ცხრილის შემდეგ, ეს აუცილებლად გააკეთეთ, ხო? და რა თქმა უნდა, ყველაფერი რასაც ვაკეთებთ, ყველაფერი რა ქონდეს ყოველდღიურ წინაკებში ჩაწერილი, იმიტომ რომ არ გადავიღალოთ, არ დაგვეტვირთოს თავი და გონება, აუცილებლად უნდა ჩაწეროთ ყოველდღიურ როლებში და თუ კი ჩვენ ამას ყველაფერს გავაკეთებთ სისტემატიურად, მეგობრებო, რა არის სისტემა? ყოველთვის ამბობთო, შევქნა ჩემი სისტემა. სისტემა ნიშნავს შექმნა სისტემატიური დაგეგმილი სამუშაო, რომელიც მოგიტანს სისტემას. და თუ კი შენ სისტემა შექმნილი გაქვს და ამ სისტემაში ყავს გაერთიანებული შენი გუნდის წევრები, ჩათვალეთ, რომ უკვე წარმატებულია თქვენი ბიზნესი. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ყველაფერთან, რაზედაც ჩვენ ვისაუბრეთ, ხო? ну ак განსაზღვრული არის რომ ადამიანები სხვადასხვა სახეობის არიან, სხვადასხვა კატეგორიის, სხვადასხვა ფერის, განსაზღვრულია ზუსტად იმისათვის, რომ უნდა ვიყოთ მზად ყველანაირ ადამიანთან მუშაობა შევძლოთ და ვისწავლოთ ურთიერთობები, ვისწავლოთ ურთიერთმოლაპარაკებები, იმიტომ რომ ჩვენი საქმიანობისათვის ეს აუცილებელია. ასევე აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება ჩვენს საუბარს, ჩვენს იმის ტელეფონზე საუბარს, როგორ უნდა ვილაპარაკოთ, რამდენი წუთი უნდა ვილაპარაკოთ, ხო, როგორი მოგძალებით უნდა ვილაპარაკოთ, მისალმება რომ არ უნდა დაგვავიწყდეს, მოკითხვა რომ არ უნდა დაგვავიწყდეს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს არის ისეთი ელემენტარული რაღაცები, შეიძლება ჩვენ ყურადღებას არ ვაქცევთ, მაგრამ საქმიანი ზარების და საქმიანი ურთიერთობებისას ძალიან ბევრი რამეა გასათვალისწინებელი. უბრალოდ პრაქტიკაში ნელა-ნელა ყველას ყველა დაიხვეწება ამ საკითხებში, მეგობრებო, და შემდეგ უკვე როდესაც ადამიანთან ურთიერთობას აგრძელებთ, ხო, იქიმადება კითხვებიც, მოლაპარაკებაც ხდება, იქ აუცილებლად უნდა ვისწავლოთ მოსმენა ჩვენი კლიენტების, თუ მათ რა მოთხოვნები აქვს და ასე შემდეგ, რომ სწორად წავიყვანოთ ჩვენი სამუშაო პროცესი და ბოლოს მივდივართ იქამდე, თუ კი ჩვენ ეს ყველაფერი ასე გავიარეთ ლამაზად და ოხტად, უკვე ასე ვთქვათ, სერიოზული მოლაპარაკების მაგიდაზე დავშეთ და გადავწყვიტოთ საკითხი, ხდება თუ არა ეს ადამიანი ჩვენი პარტნიორი და ამავე დროს ინვესტორი, მეგობრებო. შემდეგ უკვე გადავდივართ ტექნიკურ საკითხებზე, როგორ დავარეგისტრიროთ ეს ადამიანი და ვასწავლოთ, ვეცადოთ რომ ვასწავლოთ თავისი ხელით რეგისტრაცია, იმიტომ რომ დუბლიცირება არის პირველი გარანტიები შენი ბიზნესის, რომ წავიდეს სიღრმეში შენი სისტემა. ორგანიზაციის ზრდა ძალიან არის დამოკიდებული რომ თვითონი ახალი მოსული ადამიანი დამოუკიდებლად იწყებს ამ ნაბიჯების გადადგმას. თუ ჩვენ ყველას მომემსახურეთ, თუ ჩვენ ყველას ყველაფერი გაუკეთეთ, მეგობრებო, ჩათვალეთ, რომ ძალიან შორს ვერ შეწუდებით და აი ამის დუპლიკაცია უკვე აღარ წავა და ადამიანებს როცა შეფერხება აქვს, თუნდაც რეგისტრაციაზე, თუნდაც გადარიცხვაზე, უჩნდებათ შიში რახან ეს არიციან და რახან თვითონ არიან აი ამ კომპლექსით შეშინებული, რომ მან რაღაც ვერ შეძლო და სხვამ გააკეთა მის მაგივრად, ის უკვე წინ არავის უკეთებს რეკომენდაციას, იმიტომ რომ მას ეს არ გაუღია. ამიტომ ეცადეთ თვითონი ადამიანი, ვისაც ესაუბრებით და ეპატიჟებით, როგორც კი გადაწყვეტილებას მიიღებს, დასვით თქვენთან ერთად, გამოყავით დრო აუცილებლად, გირჩევნიათ მაშინ დახარჯოთ დრო, ვიდრე მერე მის ხალხზე და მის გუნდზე და მის ჯგუფზე დამოუკიდებლად მან არ იმუშაოს და იმუშაოს უ თქვენ, ხო? ამიტომ ეს არის გასათვალისწინებელი. დღეს ჩვენი ტრენინგი, მე მინდა რომ ამით დავასრულო, მეგობრებო. ეს 30 წუთიანი, უფრო სწორად 1 საათიანი ტრენინგი გამოგვივიდა 30 წუთიანი რომ გაცრავად. 1 საათიანი ტრენინგი აბსოლუტურად საკმარისია იმისათვის, რომ ყველა ის საკითხები, რომელზედაც მე ვილაპარაკე, აი ეს საკითხები არ გამოეპაროთ ჩვენს ახალ პარტნიორებს, თუნდაც ძველებს გამახვილეთ ყურადღება, არის ელემენტარული დეტალები, მაგრამ არის მნიშვნელოვანი და მერე და მერე უფრო სიღრმისეულად შეგასწავლით. ამჯერად ეს იქნება საკმარისი. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მე თქვენ გელოდებით Zoom-ში 5-10 წუთის შემდეგ და შევიკრიბოთ და უკვე ვისაუბროთ სხვა კონკრეტულ საკითხებზე, რომელიც გუნდის შიგნით არის სასაუბრო და ახალ ამბებზე, რაც დიდი ხანი არ შევკრიბებულოთ. ასე რომ დიდი მადლობა ყურადღებისათვის. დაგემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე, მაგრამ გუნდის წევრებს ყველას გეპატიჟებით ახლა Zoom-ის დარბაზში. მადლობა.